Darmogetgen zalyan khirsou majoritari deputatobis Akaris peli majoritari deputati Kalmatoni Ketelan Joykhadze miwesalmot Deputatam bavshobis satamasho moednebtan dakavshirebit da kapio ts ertis robelzets e zalyan akt is munitsipaluri programebi roblebit chven ukvezukholobis gamo sakhli daagirava gaqida da ase shemdeg amitom უპრეცედენტო გადაწყვეტილება მივიღეთ გასულ წელს. ჩვენი მაგ მე გავიზარდე დავიბადე საქართველოს და თქვენთან ერთად დღესდღეობის შესაძლებლობა იქნება. მუნიციპალური გადამზადების პროგრამები ფედერალურ მომზადებისთვის პილოტავს დაუნდელდეს. მე რატი თუ სხვა ნებისმიერი გასრობის გამო ბახში მიეყვანა დაწესებულება სპორტული ობიექტი ექნება და ბავშვები უფრო მეტად შეძლებენ თავიანთი ფიზიკური შესაძლებლობების რეალიზაციას. საქართველოს პარლამენტში მუშაობდა, კარგად იცის პოლიტიკის ფორმირების საკითხები და დარწმუნებული ვარ, რომ ის იქნება თქვენი რჩეული და 15 ივნისს მხარს დაუჭერთ კალათონ ქეთი ჯოხაძეს. ნახავთ თქვენ წერილებს, ნახავთ ამ წერილებს და შევისწავლეთ. 15 ოჯახებს მოროთ გარებული იქნება ყველა ის საკითხი, რომელიც კლანის მოსახლეობას აწუხებს და რომელიც ჩვენ წინასაარჩევნო პროგრამაში არის მოცემული. რა თქმა უნდა, უპირველესი საკითხები ყოფითი პირობების მოწესრიგებას, საჯარო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას უკავშირდება. აქ ძალიან ბევრი სოციალური ხასიათის პრობლემაა და მათ შორის არის უმუშევრობასთან დაკავშირებული მწვავე საკითხები და ის ოთხი ძირითადი მიმართულება, რაც ჩვენ შევიმუშავეთ დასახმების მხარდასაჭერად, დარწმუნებული ვარ, რომ მეტ ადამიანს მისცემ დასახმების შესაძლებლობას. მუხიში ისევე როგორც სხვა რაიონში, აქაც ძალიან მძიმე მდგომარეობაა. სარდაფებში, ვინაიდან არ არის სანიაღვნები გაკეთებული, ეს წყალი დგება სარდაფებში და ბევრი სახლი არის ავარიული. ასევე გადასახულია ბევრი სახურავი სახლის და ინფრასტრუქტურა არის მოკლედ მოსაწესრიგებელი. ჩვენ მათ ვპირდებით, რომ ერთად უნდა დავგეგმოთ მომავალი წლის ბიუჯეტი და ერთად უნდა ვიზრუნოთ ამ პრობლემას.